მუქარითა და იძულებით წართმეული ქონება 73 წლის ვარლამ ფალავანდიშვილს ბორჯომის რაიონში 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ეკონომიკის სამინისტრომ და ოლქის პროკურატურამ რამდენიმე თვის წინ ჩამოართვა. ფალავანდიშვილს მიწის მესაკუთრეთა ასოციაციაში ნაკვეთის ყიდვისას და შემდგომაც დაუდასტურეს, რომ მიწა დაცულ ტერიტორიებს არ ეკუთვნოდა. თუმცა ეკონომიკის სამინისტრომ სწორედ ამ მიზეზით სთხოვა ფალავანდიშვილს ქონების შაბარება. მესაკუთრე პროკურატურაში რამდენჯერმე დაიბარეს და საბოლოოდ 2012 წლის მარტში მიწა ჩამოართვეს. ფალავანდიშვილის თქმით, პროკურატურაში ეუბნებოდნენ, რომ ყველა მეთოდი ეცდებიან მისთვის ქონების ჩამორთმევას და თუ არ დაემორჩილება დაიჭერენ. ისყვება, რომ განსაკუთრებულ ზეწოლას მაშინდელი ოლქის პროკურორი ვაჟა ჩიტაშვილი ახორციელებდა, რომელიც ამჟამად პარლამენტის წევრია ნაციონალური მოძრაობის სიით. ვარლამ ფალავანდიშვილის ადვოკატი საჩივრის შეტანას მთავარ პროკურატურაში გეგმავს. არგუმენტად მოქონდათ, რომ ეს აღმოჩნდა დაცული ტერიტორია, საბუთშიც არის ნაჩვენები, რომ აღმოჩნდა დაცული ტერიტორია და უდა ჩაბარო თავრობასთან. და შემდგომში არის დაცული ტერიტორია, არც მაშინ იყო და არც ახლა არის დაცული ტერიტორია. არ არის რეისში დარეგისტრირებული. ამაზე საბუთები მაქვს წარდგენილი. თუ არ მოაწერ ხესო, დაგიჭერთ აგერეთ 15000 მეანთიანი ჯარი მაგვა გამზადებულიო და კიდე ეს ციხე 6-თვიანი ციხე და რაოდე კიდე იძულებული გავხდე მოაწერე ხელი, მაგრამ ექნა. მიწის გულის ხორჩაძებოდი. ჩვენ გავერთ ყველა ინსტანცია ეკონომიკის სამინისტროდან დაწყებული სასამართლოს ყველა ინსტანცია ამ წუთას მზადდება საჩივარ განცხადება, რათა მიმართოთ საქართველოს მთავარ პროკურორს ასე თქვა ჩელახული უფლებების აღსადგენად და კანონიერების აღსადგენად იმ ხრივ, რომ მასზე დაბრუნებული იყოს მის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი.